მოგესალმებით, ტია ჯიზე. Თბილისის მერი კახა კალაძე ჩაცმის სტილით ხშირად ხდება საზოგადოების ყურადღების ცენტრში, თუმცა ზამთრის პერიოდში მისი სამოსი კიდევ უფრო მეტად არის ხოლმე განხილვის თემა. კალაძის ქურთუკები თუ პალტოები, ასევე მისი ფასი, ადამიანების დიდ ნაწილს აინტერესებს და სოციალურ ქსელში ამ თემას არაერთი პოსტი და კომენტარი ეძღვნება. Амджерадац Каладзе муахерха сазогадоэбис гаоцеба 5200 евро дгирабули палтоти. Ман реабилитирабули университетис куча гахсна. Гахснис дрос ки сцоред эс палто эцва. Социалур кселши ки комментареби Каладзис чацмулобастен дакавширебит арцдеба. Დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.